მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასე თემაზე. მომავალი წელი რა მოვლენით იქნება აღსანიშნავი თქვენ ცხოვრებაში. მომავალ წელს რა მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდება თქვენთვის. აი ასე ვთქვათ. Momaval წელს რა მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდება თქვენ ცხოვრებაში. Რითი იქნება აღსანიშნავი. Მოდით ასე გავაკეთოთ. Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი. Აი ესე გავაკეთოთ. Და ბოლოს სამყაროს თანადგომა. Ესე იგი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ნუ გაუშვებთ შანსს. Აბა ვნახოთ, მომავალი წელი რა მნიშვნელოვანი მოვლენით იქნება აღსანიშნავი თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან მიმართებაში. Პირადი ურთიერთობა. Სამ-სამი კარგანი დავდოთ. Кариера. Ჯანმრთელობა. Და ჩანაფიქრი. Აი ესე გამოიყურება და აქ არის ინფორმაცია, თუ რითი იქნება აღსანიშნავი მომავალი წელი, რა მოვლენით, რა სიტუაციით, რა მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდება თქვენთან მიმართებაში მომავალ წელს. Пирати уртиертоба ჯერ ნახოთ. Пирати уртиертоба. Ეხლა пират уртиертобასთან დაკავშირებით ასეთი სიტუაცია ჩანს. Რაღაცას ოცნებობთ, რაღაცას სურვილი გაქვთ, რომ დაგიბრუნდეთ თქვენი შეყვარებული, რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. მომავალ წელს. Da, აქვე მინდა ჩავეკითხო. Აქვე მინდა ჩავეკითხო. Მისი დაბრუნება. Მისი დაბრუნება და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს მოვლენა თქვენთვის. Მოდით ყურადღება გავამახვილოთ უფრო პოზიტიურ სიტუაციებზე. Აი ეს რაც ხდება ახლა თქვენს პირად საკითხებში, ხო? Ეს არის თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრი, თქვენი გულისწყვეტა, თქვენი ოცნება, რომ დაბრუნდეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. თუნდაც არ დაბრუნდეს, თქვენ პერსპექტივა გაქვთ, უკეთესი შანსი გეძლებათ. Ანუ რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. Სამყარო ყველა კარს ერთდროულად არ გვიკეთავს, ხო ესეა? Რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება რაღაც ახალი. Მოდით ნახოთ ეს ახალი რა არის. ეს ახალი რა არის? ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული ეს ახალი. Რამდენად ჩქარა შემოვა თქვენ ცხოვრებაში, რამდენად ახალი სიტუაცია დაიწყება თქვენს პირად საკითხებში. ამისთვის თქვენი აქტივობა საჭირო. ჩანს. Ну, რაღაცა პრობლემები გაქვთ ჯერ მოსაწესრიგებელი. 1 2 3 4 რამდენიმე პრობლემა, რამდენიმე ადამიანია, თითქოს პასუხს ცემთ ამ ადამიანებს, თითქოს თავსი მართლებთ, თუ აი რაღაცნაირად იცით, იშორებთ აი ამ მოწინააღმდეგებს, რომლებიც გეწინააღმდეგებიან თქვენ პირად საკითხებში. რაღაცე რჩევებს გაძლევენ, თქვენ არ უგდებთ მათ ყურს, გინდათ რომ თქვენი გაიტანოთ. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია. Ხართ გაღიზიანებული. Ეს ჩანს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Მომავალ წელს.
nu nerviulops, nu raperse. Când avem subtit, ai am dat zabulul bisagant. Când argi bedi gelodebat, argi șansi gelodebat, ragați, ai rați, rați șeheva pets. Asero nu-i zabebet. Șemdec. Când avem de cariera business finanțepse, ram situații, ram ovlenit, icneba, ah, sa nici n-avem omavalit eli, carierul speroși. N-ahota, n-ahota, așa că tot. Carierul. Acțiunea se seti situația, era ca să am tavr de pat cred schaurebași, da, mintea gitratura mama valit eli arci seti dalhenili arge knebat scueni kneba, ai rogoricit, raval perovani, s-a intereso, s-a dat s-a nerviulot, da, kneba s-a mhiarulot, nu e hlaș, eli bat quatro, esia, bune privat schaurebaho, s-a dat ise, s-a dat ise, s-a dat ise, ki rogorara, magram, iradul tirtobași esia, Quentan, ragazam tavrdeva, akats ghelva chans, da karierashits chota igos, chota nerviuloba chans karierashits da fikri. Magram nakhot aba, akats nakhot, imitoro tskhoreba aris aghmart da aghmarti da zogjer ise dabla davishvebit kholme rom skers kvemot kho. Kho khoniat aseti shemtkhova, ro skers kvemot qopil khart, me magalitad khoniat aseti shemtkhova. Da, am avut varm, șoeni vrat, argat, da, uproc, argat, am avut varm, imitoro, tačkuia nebuli, am avut varm, camuțile bebit, gamdi drebuli, tapce nebuli, da, se șemdec. Tkoim sa se ve, irat urtiertobașit, rebulot, camuțile bas, tačku asta, gone basta, karierașit, sagasa, camuțile bas, rebulot. Da, mama valit eli, mainz, cariera sa mimarteba și rogori ikneba. Rogori ikneba. Zarmatebis șansi, gakut. Zalian didi șansi. Est kvens gonebazia, dat kvens aeroidwans inhedvazia, tamugidebuli. Ak, șemizli, aeseț. Aeseț, iarganii amovida, nahed. Atianis monetebi. Atienis monetebis ari didi zarmateba. Qvela mimartulebit. Uzravi khonebis shezena, daojakhebats ki. Daojakheba memkvidroobit. Ragats khonebis gadmotsema, uzravi khonebis gadmotsema, ar vitsi, sopheli ikneba, agaragi ikneba tu rats aris. Momaval tsels. Zalyan gagikharebt es kults. Și patono, da, vnahot aba, ramdenat ahlosaris es movlenat, kventan mimartebaši. Kventan mimartebaši. Ahlosari, momavlidan modis. Ramdeni metveši, suragac. Momavlidan modis. Vigaca gehmarebat. Vigaca ahlobeli. Šeliba advokati igos. Ai vigaca gulši matkivari, adamiani gehmarebat. Finanțeptan dacă aș fi rebit, da, am org zaze dacă ne basan dacă aș fi rebit. Rați mi-i cont, am gamarjubam te. Ai atianis monete, besar, zalian seriozul gamarjuba. Da, minda gitratom, tanga i toali sietrom, act alcoșa din ebebi cicneba, mi-i toro, sadas didic armateba. I cash max coltuis zinaus, besar da gavit, da, mi-i tom trivati gavit. Șemdec, jabteloba. Ჯანმრთელობა ვსაუბრობთ მომავალი წლის მნიშვნელოვან მოვლენებზე. Თუ არ ჩავთვლით თქვენს ნერვიულობას მამაგასთან დაკავშირებით, დანარჩენი ყველაფერი კარგად არის. Აბსოლუტურად ყველაფერი. ხნეობა, ენერგია. Უბრალოდ გულისყედა გაქვთ თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით. აი ეს არის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, სხვა არაფერი. Და ჩანაფიქრი მომავალი წლის მომავალი წლის ჩანაფიქრთან დაკავშირებით და ვსაუბრობთ ჩვენ რაზე მომავალი წლის მნიშვნელოვანი მოვლენები. Რითი იქნება აღსანიშნავი მომავალი წელი თქვენთან მიმართებაში. ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი. გადასარევი. Სამი არკანი. Სამი არკანი ამოვიდა აქ და
ფაქტიურად ესე იგი აქ თქვენ მოგიწოდებთ სამყარო გამოწვევა ასეთი გამოწვევა რომ რაც შეიძლება მეტად იაქტიურეთ აი რო იტყვიან იმაში რომ არის რა ქვია ცისფერი მთები დიანშანი მიდეკი მოდეკი ხალხი შეაწუხე რაღაცა ესეთი სიტუაცია უნდა მიდგეთ მოდგეთ ხალხი შეაწუხოთ ისე სხვა არაფერი არ გამოდის აი ნახეთ ჩანს აქაც თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით გზა შეიძლება გზასთან იყოს დაკავშირებული რაღაც საჭირო გახდეს აი ეს გზა სადღაც წასვლა ნახეთ კიდევ ჩანს აქ კვერთხების დედოფალი კვერთხების დედოფალი ის არის ნიჭიერი ქალბატონი დიპლომატი ბიზნეს ვუმენი აგრეთვე ინტუიციურად განვითარებული ადამიანი ინტუიციურად აი მენტალურად აი რაღაცნაირად ნახეთ აქვე მისტიური ცხოველია ფისო ხო ფისო არის ძალიან ისეთი როგორ გითხრა კოსმეური რაღაც კოსმოსთან არის დაკავშირებული მისი ინტუიცია ხედვა და ასე შემდეგ ხო რაღაც აი ესეთი უნარები აქვს ამ ადამიანს ინტუიციური ხედვა და ესეც ჩანს სიტუაცია რო იყვნენ აი დასრულებული რაღაცას მიიყვანთ ბოლომდე და ეს იქნება თქვენი გამარჯვება მომავალი წელი მოკლედ იმიტომ გითხარით ძალიან მრავალფეროვანი კი არა და როგორ გითხრათ სხვადასხვა მიმართულებით მოგიწევთ აი ფიქრი იქითაც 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 ზოგი მიმართულება იქნება ცოტა არ იყოს დეპრესიულ ჩასაფიქრებელი რაც უფრო უკავშირდება პირად ურთიერთობას მაგრამ კიდევ გეუბნებით ამ პირადულ ეს პირადი ურთიერთობა თუ მთავრდება ახალიც იწყება მართალია ისე მალი არა როგორც თქვენ გინდათ მაგრამ ახალი დაიწყება და უფრო მისაღები თქვენთვის ვიდრე აი ეს ძველი ურთიერთობა იყო კარიერა ხო გადასარევი გადასარევად ჩანს კარიერა მომავალ წელს პირდაპირ აი თქვენი გამარჯვებით მიდის აი ეს წელი განსაკუთრებით წლის მეორე ნახევარი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჯანმრთელობას გადასარევად ხნეობა სიხარული ყველაფერი აი ეს სევდა გაივლის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სევდა მიდის წარსულში და რაც შეეხება თქვენს ჩანაფიქრს ეს ხო სასწაული პასუხი ამოვიდა პირდაპირ თქვენი ჩანაფიქრი მომავალი წლისთვის ღირსშესანიშნავი მოვლენა რაც უნდა მოხდეს აი ეს არის გამართლება უმაღლეს დონეზე თქვენი ჩანაფიქრი თქვენს ჩანაფიქრში აი ესეთი გისურვებ ბედნიერებას ჯანმრთელობას სიკეთეს და სიხარულს აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა შემოკარგებო მომავალი წლის მნიშვნელოვან მოვლენაზე რაც უნდა მოხდეს მომავალ წელს თქვენს ცხოვრებაში ის მნიშვნელოვანი მოვლენა აი ესე რაღაც ზოგადად ისე მიმოვიხილეთ ასე ვთქვათ გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ დაალაიქეთ თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის პირველ რიგში იმიტომ რომ კარგად იმუშაოს აი ამ ყველაფერმა ამ პროგრამამ ასე ვთქვათ აი ეს არის პროგრამა შედგა პროგრამა შეგიძლიათ დაასკრინოთ შეინახოთ მომავალი წლის პროგრამა ჩანაფიქრის ასრულებაზე წარმატებულად ასრულებაზე ჩანაფიქრის აი რა შეიძლება აი ამას ეს არის გამოწვევა რომ იაქტიუროთ და მიიყვანოთ ბოლომდე საქმე თქვენი თითოეული ლაიქი აუცილებელია თქვენთვის როგორც გითხარით ტაროსთვის ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგიძლიათ დამირეკოთ დამიმესიჯოთ დავთქვათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო WhatsApp-ში Viber-ში Messenger-ში Skype-ში Telegram-ში სადაც გნებავთ სადაც მოგეხერხებათ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გიწუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი წელი ქონოდეთ თქვენ ყველას, ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ. ვინც იწერს ჩემს არხს, აი ეხლა ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ბედნიერად და ჯანმრთელად ყოფილიყავთ. სულ მომავალ წელს და საერთოდ მომავალ შეხვედრამდე.